საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ელჩებს 10 ქვეყნიდან გამოიწვევს. საგარეო უწყებამ დღეს ოფიციალურად დაადასტურა, რომ 10 ელჩი სამშობლოში დაბრუნდება და მათ ახალი კადრებით ჩაანაცვლებენ. მაია ფანჯიკიძე კატეგორიულად უარყოფს ინფორმაციას, რომ ელჩების შეცვლა ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე ხდება. ჩემი კოლეგა თამთა ჯანაძე გვეტყვის, რომელ ქვეყნებში შეიცვლებიან საქართველოს ელჩები. თამთა, გისმენთ. ევთო, ავსტრია, უნგრეთი, ლატვია და ჩეხეთი ეს ის ქვეყნებია, სადაც საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით ელჩების როტაცია განხორციელდება. მაია ფანჯიკიძე აცხადებს, რომ ამ ეტაპზე ცნობილია იმ 10 ელჩის ვინაობა, ვინც შეიცვლება, მათ ნაწილს უფლებამოსილების ვადა ეწურებათ, ნაწილი კი თავად არ არის იმის მომხრე, რომ ახალ ხელისუფლებასთან ითანამშრომლოს. საგარეო საქმეთა სამინისტრომ პირველ რიგში გამოიწვია ის ელჩები, ვისაც გასდიოდათ როტაციის ვადა. ამიტომ ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკისგან დამოუკიდებელი ამბავი. რამდენიმე ელჩმა თავად განაცხადა, მაგალითად, ელჩმა გაეროში, ელჩმა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ელჩმა იტალიაში, მათ თავად განაცხადეს, რომ არ აპირებენ ახალ მთავრობასთან თანამშრომლობას. ისინი წავიდნენ საკუთარი განცხადების საფუძველზე. მაია ფანჯიკიძე ასევე ხაზს უსვამს იმ გარემოებას, რომ ეს ცვლილებები მინიმალურია, ვინაიდან მისი განცხადებით ქვეყნის 65 დიპლომატიური წარმომადგენლობიდან ცვლილებები მხოლოდ 10 შეეხო. პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა.